უცებ მოვარდა მანქანა მოედანზე ცენტრში გაჩერდა და ბიჭი გადმოვიდა მეგაფონით და ყვირის სოხუმი დაეცა ძალიან ძიმე განცდა იყო ძალიან არა აბა რა რას ვიზარდო უბრალო ხალხს რა შეული პირველ რიგში ჩემი მშობლები მოვიკითხე რომლებიც დარჩენილი იყვნენ ჩემ სოფელში და გამოსვლას არ აპირებდნენ მაგრამ იმდენად გაუსაძლის და ისეთ საცოდავ სიტუაციაში იყვნენ ძლივს მოვახერხეთ არ უნდათ გადმოსვლა მაგრამ მე დიდი ხნის უნახავი რო ვყავდი ჩემ მშობლებს ჯერ პირველად мама გადმოვიდა მხოლოდ იმიტომ რომ მე თვითონ უკან დაბრუნდებოდა და დედა გადმოვიდოდა ჩემ სანახავად მერე ნუ ჩვენი შეხვედრა ძალიან ემოციური იყო და ამ ემოციამ თვითონ გადაწყვიტა მე მამასთვის არ მითხოვია თვითონ თქვა რომ წამოვალ შვილო გადმოვალ აქეთო. წლების მერე დაუბრუნდი და ხიდიდან მოყოლებული სოფელ ნაბაკევამდე ჩემი მგზავრობა იყო გაუსაძლისი რო უყურებდი სოფელი როგორი გავერანებული იყო ეს გადამწვარი სახლები სახურავ მოხდილი მერე ეს შავი თვალებივით დაბრმავებული თვალებივით ეს ფანჯრები უსიცოცხლო და სახლის შუა უზარმაზარი ხეები ამოსული უყურებდი ტელევიზორს და ვტიროდი მერტო იმ გმირების ხსოვნა ვინც დაეც საშინელი ამბები იყო საშინელი და ეს ძალადობა დღემდე გრძელდება. ხალხს თავის სახლში არ უშვებენ და ვინც სახლში ვართ, იქაც გვივარდებიან. ეს იქნება გაუნელებელი ტკივილი საქართველოსთვის მუდამ, ვიდრე არ დაბრუნდება და არ შეერთება ეს სახელმწიფოს მართლაც ძირძველი ტერიტორია. ბოლოს ის 16 კვდარი რომ კიდეს გადმოვაფრინე თბილისში. აეროპორტში და დაურიგე პატრონებსა. და 6 დღის შემდეგ სოხუმის დაეცა. უფროს მარდამირეკა ჯერ არ ჩამოხვი, სანამ არ დაგირიგა არ ჩამოხვიდა. 6 დღის შემდეგ მე დაურიგე და რა ქონა არ ჩამოვიდა და მოიცადე ხო ხედა არ გესმისო, მანდა არაფერს მისო. რა უნდა გავიგო, რა ვიდო? გამოვდივართო და მეორე დღეს გამოაცხადეს რომ სოხუმი დაეცა. იგივეა რომ აი შეურის ნაწილი ჩამოგაჭრან. ეს დიდი ტრაგედია. ერიშის, მაგრამ მე ფიქრობ რომ დროებითი ამბავია. აფხაზები ჭკვაზე მოეგებიან და დაუბრუნდებიან დედა სამშობლოს, დედა ქვეყანას. მე მეგონა რომ სამყარო დამთავრდა, დასრულდა ცხოვრება. იმედი მაქვს რომ მოდეს მე დაუბრუნდებით.